მასშტაბური ხანძარი ფოთის ბაზრობაზე რა ვითარება ადგილზე ბოლო ინფორმაცია რამდენიმე წუთში. საკონსტიტუციო ცვლილებები პრემიერის განცხადება და შეფასებები პოლიტიკურ სპექტრში. ერაყის ქალაქი მოსული 3 წლის შემდეგ ისლამური სახელმწიფოსგან გათავისუფლდა. მოგესალმებით, ეთერში მოამბე 12 საათზე სტუდიაში მარიამ ბაშაძე მუშაობს. ფოთის ბაზრობაზე გაჩენილი მასშტაბური ხანძარი ამ დროისთვის ლოკალიზებულია, თუმცა საშიშროება ისევ არსებობს. ადგილზე რჩებიან სახანძრო სამაშველო სამსახურის ბრიგადები. წინასწარი ინფორმაციით დამწვარია ბაზრობის ნახევარზე მეტი ტერიტორია. ცოტა ხნის წინ ინციდენტი მოხდა შემთხვევის ადგილზე, ერთ-ერთმა მოვაჭრემ თვით დაზიანება მიიყენა და ამ დროისთვის ის კლინიკაშია გადაყვანილი. საავადმყოფოში ჰიპერტონული კრიზით კიდევ 2 მოვაჭრე მოათავსეს. რა ვითარება შემთხვევის ადგილზე ბოლო ინფორმაციას საათზე მოგვაწვდის. ამ დროისათვის ლოკალიზებულია ხანძარი ფოთის ბაზრობაზე, ეგრეთ წოდებულ პასაჟებში, ადგილზე, სადაც დაახლოებით 50-მდე მაღაზია და 144-მდე დახლია განთავსებული. მოვაჭრეების ნაწილმა საქონლის გადარჩენა შეძლო, თუმცა როგორც ამბობენ, ისინი სარეალიზაციოდ უვარგისია. ჩვენი ინფორმაციით მოვაჭრეებს საკუთარი ბიზნესი დაზღვეული არ ჰქონდათ. დღეს დილიდან აქ 4 სახანძრო სამაშველო ბრიგადა მუშაობდა, თუმცა იგი არასაკმარისი გახდა და მეზობელი რაიონებიდან მოხდა სახანძრო სამაშველო ბრიგადები ჩამოყვანა. მოვაჭრეები მიიჩნევენ, რომ ეს ფაქტი შემთხვევითობას არ უკავშირდება და ხელოვნურადაა მოწყობილი, რადგანაც ღამის საათებში, როგორც წესი, ბაზრობაზე ელექტროენერგია ითიშებოდა. ისინი ხელისუფლებას რეაგირებისაკენ და დახმარებისაკენ მოუწოდებენ. რატო დაიწვა მისი სიტყვის მერე ბაზარი მითხრას? ბაზარია უნდა შემოვიდეს, ხო შემოვიდა, ეს იგი რა ხდება ხალხო გამაგებინეს? რა ხდება გამაგები, აგერა საკუთარი დამწვარია. გულის აკრებაზე თვითონ დადიოდა დირექტორი թե, ახლა სადაა მითხარით, სადაა? დაცვა კიდეა, საშუალს არ გვაძლევს, 5 საათზე გვაგეტიებს. სადაა, რატო არ დაიცვა, სად არის მითხარით? რომელი ერთი დგას? ადგილზე იმყოფებიან ხელისუფლების წარმომადგენლებიც. ფოთის მერი ირაკლი კაკულია ვითარებას საგანგაშოს უწოდებს. იგი ამბობს, რომ არსებობს უამრავი შეკითხვა, რომლებსაც პასუხი დაუყოვნებლივ უნდა გაეცეს. რაც შეეხება გუბერნატორის პოზიციას, სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი ლევან შონი ამბობს, რომ უახლოეს საათებში შეიქმნება სპეციალური კომისია, რომელიც ზარალის დადგენა შეეცდება და ხელისუფლება მაქსიმალურად შეეცდება დახმარება აღმოუჩინოს დაზარალებულებს. ფიცრულები და იმებში ბაზრობები არ უნდა იყოს. მე გეუბნებით ჩემს მოსაზრებას. რაც მოხდა აქ, ეხლა მეხანძრეების და პოლიციის თავდადების გამო 5%-ია დამწვარი. მთელი თლიანობით ბაზრობის იმითი 5 სადღაც დაახლოებით 500 კვადრატულია დამწვარი. მაგრამ ოპერატიულად რო არ შემოსული იყო მეხანძრეები და პოლიცია რო არ შესული იყო, ბევრად უფრო ცუდ ვითარებაში აღმოჩნდებოდა ის ადამიანები, რომლებიც დღეს ვაჭრობით კაპექს შოულობენ. ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე რჩებიან სასწრაფო დახმარების, ასევე სახანძრო სამაშველო სამსახურების ბრიგადები. აქ უკვე მუშაობა დაიწყო ექსპერტ კრიმინალისტთა ჯგუფმა, კონკრეტულ ვერსიებზე საუბრისაგან ისინი, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით თავს იკავებენ. ეს თეა აფსარიძე იყო. საკონსტიტუციო ცვლილებები პოლიტიკურ სპექტრში კვლავ განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემაა. ოპოზიცია ფიქრობს, რომ კონსენსუსთან დაკავშირებით ძირითადი პასუხისმგებლობა მმართველ გუნდს ეკისრება. ოპონენტებმა ეს განცხადებები პრემიერის საპასუხოდ გააკეთეს, რომელმაც დიალოგისთვის მზადყოფნა კიდევ ერთხელ გამოთქვა. პოლიტიკოსების და არასამთავრობო სექტორის შეფასებებს შორენა ხვიჩია გაგვაცნობს ახლა პირდაპირ ეთერში. შორენა გისმენთ. ხელისუფლების ოპონენტების მთავარი კითხვა ახლა არის ის, როგორ მოახერხებს ქართული ოცნება კომპრომისზე წასვლას, მაშინ როდესაც კანონპროექტი უკვე 2 მოსმენით არის მიღებული. სწორედ ამ კითხვიდან გამომდინარე ისინი ფიქრობენ, რომ ხელისუფლება მხოლოდ განცხადებისთვის აკეთებს და რეალურად არაფრის შეცვლას არაპირებს. მათი მოთხოვნაა, რომ კონსტიტუციური კანონის პროექტი პარლამენტიდან გამოიწვიონ და მხოლოდ შეთანხმების შემდეგ დაბრუნდეს საკანონმდებლო ორგანოში. შეთანხმების მთავარი საგანი კი, როგორც უკვე ვიცით, არის პროპორციულ სისტემაზე 2020 წლიდან გადასვლა და არა 2024 წლიდან, როგორც ამას ქართული ოცნება გეკმავს. იყო ამაზე მსჯელობა აკანონით გვაჩვენონ, რას ნიშნავს მათი მხრიდან დათმობებზე წასვლა. როგორ გამოვდიან იურიდიული ჩიხიდან, როდესაც 2 მოსმენით უკვე არის მიღებული კონსტიტუცია და რა მექანიზმი არსებობს ამ დოკუმენტის გამოხმობის ან სხვა ფორმით მასში ცვლილებების შეტანის. ამის შემდეგ ჩვენ
ვიქნებით მზად ხელისუფლებასთან სასაუბროდ. თავაზობენ კონსენსუსს, რომ წერტილ მძიმე ჩავამატოთ სადმე მიღებულ კონსტიტუციაში, ან კითხვის ნიშნის მაგივრად ძახილის ნიშანი გავაჩინოთ ტექსტში, ამაზე უნდა გქონდეს დიალოგი და კონსენსუსი. ამიტომ როგორც მინიმუმ თუ ხელისუფლებას მართლაც უნდა რაიმე ფორმის დიალოგი, როგორც მინიმუმ მათ უნდა გააკეთონ ის, რომ განაცხადონ, რომ მზად არიან კონსტიტუცია დაბრუნდეს მეორე მოსმენაზე და ამის შემდეგ უკვე ვისაუბროთ რა შეიძლება იყოს კომპრომისი და სად შეიძლება გადიოდეს დათმობების ხაზი. თავარია რომ ხელისუფლებამ ეს მოლაპარაკებებისთვის კი არ შემოგთავაზოს, რომ უბრალოდ ქულა ჩაიწეროს და მერე ვენეციის კომისიას უთხრას, აი მე კი მინდოდა, მაგრამ ვერ ვთანხმდებითო. არამედ რეალურად გამოთქვას და თავის თავში იპოვოს პოლიტიკური ნება, რომ მოლაპარაკებები წარიმართოს შედეგის მისაღწევად. ანუ იმისათვის, რომ კონსენსუსით შევთანხმდეთ უმნიშვნელოვანეს საკითხებზე და შემდეგ ეს ჩაიწეროს კონსტიტუციაში. ამ პროცესში მნიშვნელოვანია პრეზიდენტის პოზიციაც, რომელიც ბოლო დროს ყველა ტრიბუნას იყენებს იმისთვის, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებზე საკუთარი დამოკიდებულება და პოზიცია დააფიქსიროს. რაც შეეხება არასამთავრობოებს, ისინი ფიქრობენ, რომ კარგია, როდესაც ხელისუფლება კომპრომისს და დიალოგისთვის მზად არის, თუმცა ქართული ოცნებისგან უფრო მეტ კონკრეტიკას ელიან. სად არის გამოსავალი, როდესაც კანონპროექტი უკვე მიღებულია ორი მოსმენით და მესამე მოსმენა შინაარსობრივ ცვლილებებს არ ითვალისწინებს. ამ დილემის გადასაჭრელად NGO-ები ფიქრობენ, რომ კარგი იქნება კანონპროექტის მეორე მოსმენის ეტაპზე დაბრუნება. ამ წერილს სწრაფად მზად ვართ იმისთვის, რომ ამ პროცესში შევასრულოთ მედიატორის როლი. თავარი არის ის, რომ მოხდეს ფართო კონსენსუსი პოლიტიკურ ძალებსა და საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის, ვინაიდან არ შეიძლება დემოკრატიულ ქვეყანაში კონსტიტუცია იყოს მხოლოდ ერთი პოლიტიკური ძალის მიერ მიღებული დოკუმენტი. ამიტომ ამ სიტუაციაში ყველამ, უპირველესად მმართველმა პოლიტიკურმა ძალამ, მაგრამ ასევე ოპოზიციურმა პარტიებმა უნდა მოძებნონ დიალოგის და შეთანხმების რესურსი. ეს კონსტიტუცია უკვე მიღებული არის მეორე მოსმენით, ჩვენ როგორც ვთქვით, მესამე მოსმენაზე ვერ მოხდება შინაარსობრივი ცვლილებების განხორციელება, შესაბამისად რამდენიმე გზა შეიძლება იქნას განხილული. ერთი არის მაგალითად ის, რომ ხელახლა დაბრუნდეს მეორე მოსმენაზე, ან მიიღონ მესამე მოსმენით და შემდგომში პრეზიდენტის ვეტო რაც იქნება გასათვალისწინებელი, ეს გაითვალისწინონ და ამგვარად მიიღოთ. რა არის უფრო რეალისტური და რა არის ნაკლებად პრობლემური, ჩვენი აზრით ეს არის სწორედ მეორე მოსმენაზე დაბრუნება კონკრეტული საკითხების. და ვფიქრობთ, რომ ეს არის გორიმული გამოსავალი, რა გამოსავალსაც უნდა მიმართოს ხელისუფლებამაც ასევე. ნახოთ ახლა მათი მხრიდან რეალურად იქნება თუ არა ამისათვის მზაობა, ამას რო გვიჩვენებს. საერთო სურათი რომ უკეთ დავინახოთ, ერთი მხრივ ქართული ოცნება ამბობს, რომ მზად არის კონსენსუსისთვის, ამას ითხოვს ოპოზიციას და ბუნებრივია ეს უნდა მოხდეს დიალოგის და მოლაპარაკებების მაგიდასთან დასწრომით. თუმცა განცხადებები უკვე დიდი ხანი არ რჩება განცხადებებად და მხარეები ამ დრომდე ვერ გადავიდნენ საქმეზე. არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელთაც თავადაც აქვთ შენიშვნები და მოთხოვნები მმართველ გუნდთან, შესაძლოა გახდნენ მოდერატორები ამ პროცესში და მოახერხონ, რომ მხარეები ერთმანეთს შეხვდნენ, სადაც გაირკვევა ვინ და რის დათმობას აპირებს ქვეყნის მთავარი კანონისთვის. მადლობთ შორენა ხვიჩია გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა საკონსტიტუციო ცვლილებებზე დიალოგისთვის მზაობა კიდევ ერთხელ დაადასტურა. გიორგი კვირიკაშვილმა ასევე აღნიშნა, რომ ოპოზიციის დიდი ნაწილი არ არის კონსტრუქციულად განწყობილი, რომ უფრო ფართო კონსენსუსი იყოს მიღწეული. მისი თქმით, ცვლილებებზე მუშაობის პროცესში შექმნილი იყო საკონსტიტუციო კომისია, რომლის მუშაობაში ჩართვის საშუალება ჰქონდა ყველას, მათ შორის პრეზიდენტს და მის ადმინისტრაციას. პრემიერის თქმით, მთავრობა მზად არის გარკვეული დონის კომპრომისზე წავიდეს, რომ არსებული ფონი შეარბილოს. კონსტიტუციის შექმნის ცვლილებების წერის პროცესში იყო შექმნილი კომისია, რომელშიც ყველას ჰქონდა საშუალება ჩართულიყო, მათ შორის პრეზიდენტს და მის ადმინისტრაციას. ჩვენ მზად ვართ ჩავერთოთ ოპოზიციურ პარტიებთან მოლაპარაკებებში და ნებისმიერ წარმომადგენელს ოპოზიციური პარტიების ხაზსვამ, რა თქმა უნდა, აქვს აბსოლუტურად საშუალება იმის, რომ ამ დიალოგში ჩაერთოს. პრემიერ-მინისტრმა განცხადება გააკეთა იმის შესახებაც, თუ რატომ ეთქვა უარი ნელი მოქალაქეს საქართველოში შემოსვლაზე. გიორგი კვირიკაშვილი აცხადებს, რომ სახელმწიფო უწყებებს გააჩნიათ მკაფიო დისკრეცია დაიცვან ჩვენი ქვეყნის ინტერესები. პრემიერის განცხადებით, საქართველო მიესალმება ტურისტებს ყველა ქვეყნიდან, მათ შორის ინდოეთიდან. ქვეყანა არაერთ ნაბიჯს დგამს, რომ ქვეყანაში ტურისტების რიცხვი გაიზარდოს, თუმცა პრემიერი აღნიშნავს, რომ ყველა ქვეყანაში არსებობს იმიგრაციის და ნატურალიზაციის სამსახურები, რომლებიც ცალკეულ შემთხვევებში სხვადასხვა სახელმწიფო უწყებიდან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე უარის გადაწყვეტილებას და ასეთ შემთხვევაში არც ერთ ქვეყანაში ასეთ უწყებებს არ აქვს ვალდებულება კონკრეტული მიზეზები დაასახელონ. საქართველო მიესალმება ტურისტებს
ყველა ქვეყნიდან, მათ შორის ინდოეთიდან, რა თქმა უნდა, და ჩვენ არაერთ ნაბიჯს დგამთ ამ მიმართულებით, რომ ტურისტების რიცხვი გაიზარდოს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, სახელმწიფო უწყებებს გააჩნიათ ძალიან მკაფიო დისკრეცია დაიცვან ჩვენი ქვეყნის ინტერესები და ისინი ამას ახორციელებენ, როდესაც ამის საჭიროება დგება. დემირელის კოლეჯის მენეჯერის მუსტაფა ემრე ჩაბუქის ადვოკატები და ოჯახის წევრები დღეს პრესკონფერენციას გამართავენ. ისინი საზოგადოებას ყველა იმ ფაქტის და გარემოების შესახებ მიაწვდიან ინფორმაციას, რაც მათი თქმით კიდევ ერთხელ დაადასტურებს, რომ მუსტაფა ემრე ჩაბუქს და მის ოჯახს ტოლვილის სტატუსის მინიჭებაზე სამინისტროს უარი არ უნდა ეთქვა. დემირელის კოლეჯის ადვოკატები ტოლთა და განსახლების სამინისტროს გადაწყვეტილებას პოლიტიკურ ჭრილში აფასებენ და გეგმავენ, რომ ყველა ინსტანციას მიმართონ. მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ტოლთა და განსახლების სამინისტროს მიერ უგულებელყოფილი აბსოლუტურად უსაფუძვლოდ ყველა ის რისკი, რომელიც საფრთხის ქვეშ აყენებს როგორც მუსტაფა ემრე ჩაბუქს, ასევე მისი ოჯახის წევრებს, რომ მათ მიმართ გამოყენებული იქნება წამება და არაადამიანური მოპყრობა, ასევე შეიძლება ისინი დადგნენ ფიზიკური განადგურების საფრთხის წინაშეც კი. მიმართავს ყველა საჭირო ინსტანციას, პირველი ინსტანციის სასამართლოს, მეორე ინსტანციის სასამართლოს, რომელიც საბოლოოა ამ საკითხთან დაკავშირებით, მიმართავს ყველა საჭირო შემთხვევაში, ასევე მიმართავს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს. ირაკლი ხოფერია საქმის ერთ-ერთმა მოწმემ გიორგი ქათამაძემ ჩვენება რადიკალურად შეცვალა, როგორც დაზარალებულის ადვოკატი და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მიიჩნევენ, ჩვენების შეცვლის ფაქტზე გამოძიება დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს, რადგან მათი თქმით არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ მოწმეზე განხორციელდა ზეწოლა. ასევე საია აღნიშნავს, რომ ირაკლი ხოფერია საქმის გამოძიება ჭიანურდება მიუხედავად იმისა, რომ დაზარალებულმა მოძალადე პოლიციელები ამოიცნო, ამ დრომდე პასუხისგებაში მათი განცხადებით არავინ მიუციათ. ადვოკატის თქმით, ხოფერიას 16 თებერვალს პოლიციის თანამშრომლებმა ვაკე საბურთალოს პოლიციის განყოფილებაში სცემეს და მისგან აღიარებითი ჩვენების მიღებას, ძალადობით და ნარკოტიკის ჩადების მუქარით ცდილობდნენ. ახალგაზრდა მხოლოდ მას შემდეგ გაათავისუფლეს, რაც გაირკვა, რომ ის შეცდომით დააკავეს. დაახლოებით 2 თვის წინ ირაკლი ხოფერია თბილისის საქალაქო სასამართლომ დაზარალებულად ცნო. ჩვენება, რომელიც მან მისცა ფაქტის მოხდენიდან ძალიან ცოტა ხანში, სადაც ის იდენტიფიცირებას აკეთებდა ამ საქმეში ჩართული პოლიციელის, ცოტა ხნის წინ მან არსებითად შეცვალა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყურადსაღები გარემოება. გამოძიება ვალდებულია დაინტერესდეს, რამ განაპირობა ის, რომ საქმის არსებითმა მოწმემ ჩვენება რადიკალურად შეცვალა, ხომ არ მომხდარა მოწმეზე ზემოქმედება, რაც არის დასჯადი ქმედება. ბათუმის მერიასთან მორიგ საპროტესტო აქციას მართავენ გონიოში მცხოვრების ოჯახები, რომლებსაც 2007 წელს დაკანონებული მიწის ნაკვეთები 3 წლის შემდეგ უკანვე ჩამოართვეს და მას შემდეგ საკუთრების დასაბრუნებლად სამართლებრივ დავას აწარმოებენ. დღევანდელ აქციაზე 50-მდე ოჯახი მერისგან ითხოვს სააპელაციო სასამართლოში არ გასაჩივრდეს ბათუმის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლითაც გაუქმდა მერიის საკუთრების აღიარების კომისიის ბოლო დადგენილება გონიოს მიწების თაობაზე. აქციის მონაწილეთა განცხადებით ამ დადგენილებამ მათ ფაქტობრივად მიწის ნაკვეთების დაბრუნების შესაძლებლობა წაართვა, ამიტომაც მიმართეს სასამართლოს. გადაწყვეტილება, რომლითაც გონიოში მცხოვრებმა ოჯახებმა მერიას სასამართლო დავა მოუგეს, აქციის მონაწილეებს დღეს ჩაბარდათ. მერიის მხრიდან აქციას ამ დრომდე გამოხმაურება არ მოყოლია. 6 ივნისს სასამართლომ ანალოგიური გადაწყვეტილება მიიღო. მან ბათილაცნო მიწის აღიარების კომისიის გადაწყვეტილება და დაავალა კომისიას ახალი ოქრის გამოცემისა. მე როგორც მოქალაქე ვალდებულად ჩავთვალე თავი, წამოვსულიყავი ჩემი მეზობლების გვერდში და გვერდში დაუდგე, რომ მერიას როგორ გავაგებინოთ, რომ ეს გადაწყვეტილებაც არ გასაჩივრდეს. ბათუმის 11-12 მარტის მოვლენების ორგანიზების საქმეზე დაკავებულების სასამართლო პროცესი დღეს 15 საათზე განახლდება. სასამართლოში პროკურატურის მიერ წარმოდგენილი მოწმეების გამოკითხვა იგეგმება. არ არის გამორიცხული დაკავებულებმა აღკვეთი ღონისძიების შეცვლის შუამდგომლობა დააყენონ. რაც შეეხება საპროცესო გარიგებას, როგორც მერაბ ყოღობერძის ადვოკატმა განაცხადა, მასობრივი არეულობის ბრალდები დაკავებულებისგან განსხვავებით მათ შეთავაზება ჯერ არ ქონიათ. მერაბ ყოღობერძი და ირაკლი ჩხერგია მოვლენების ორგანიზების ბრალდებით აპრილში დააკავეს. ველოდებით 20-დან 25-მდე მოწმის დაკითხვას, ესენი იქნებიან ბრალდების მოწმეები. ნახოთ, რით აპირებს ბრალდება დაასაბუთოს თავის ბრალდების შესახებ დადგენილებაში მითითებული გარემოებები. კიდევ ვიმეორებ, რომ აქ უკვე ჩვენ საქმე გვაქვს გონიურულ ეჭვს მიღმა სტანდარტთან. მტკიცებულებათა ერთობლიობაში ბრალდება რამდენად შეძლებს გადალახოს ეს მაღალი სტანდარტი, ამას უკვე საქმის განხილვის საბოლოო შედეგები გვიჩვენებს. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით ბათუმში თურქეთის რესპუბლიკის 2 მოქალაქე დააკავეს. სამართალდამცველებმა დაკავებულების პირადი ჩხეკისას ნარკოტიკული საშუალება ამოიღეს. ფაქტზე მიმდინარეობს გამოძიება.
დაკავებული თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქეების პირადი ჩხრეკისას ნარკოტიკული საშუალების 358-ი ამოვიღეთ. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა საწარმოში სხვისი სასაქონლე ნიშნით უკანონოდ ნიშანდებული დიდი ოდენობით საქონლის წარმოების ფაქტი გამოავლინა. გამოძიება სხვისი სასაქონლო ნიშნის მართლსაწინააღმდეგო გამოყენების და ფალსიფიკაციის ფაქტზე მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 1-დან 3 წლამდე. დადგინდა, რომ ქალაქ თბილისში ერთ-ერთ საწარმოში სასაქონლო ნიშნის მართლსაწინააღმდეგოდ გამოყენებით ხდებოდა სარეცხის საშუალებების ბელიზნასა და კროტის დამზადება. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებული იქნა აღნიშნული სარეცხის საშუალების დამზადებისათვის საჭირო დიდი ოდენობით ქიმიური ნივთიერებები, ეტიკეტები და ბოთლები. კლინიკა ლანცეტის დირექტორის ადვოკატები ფარვან ჯეირანლის დაკავების პოლიტიკურ მოტივზე საუბრობენ. მათი თქმით, ჯეირანლი აზერბაიჯანში ხელისუფლების ოპონენტად ითვლება და ოპოზიციური პარტიების დამფინანსებლად მიიჩნევა. თუმცა, ადვოკატები მეზობელ ქვეყანაში გავრცელებულ ინფორმაციას უარყოფენ და ლანცეტის დირექტორის უდანაშაულობაზე საუბრობენ. დაკავებულის არსებითი საქმის განხილვა 12 ივლისს გაიმართება. უკვე ცნობილია, რომ დაცვის მხარე აკვედის ღონისძიების გაუქმებას ან გირაოს შეფარდებას ითხოვს იმ შემთხვევაში, თუ მოსამართლე მათ შუამდგომლობას არ დააკმაყოფილებს. ადვოკატების თქმით, ისინი დარწმუნებიან, რომ საქართველო აზერბაიჯანის დაკვეთას ასრულებს. შეგახსენებთ, რომ ჯეირანლი პაციენტებისგან დიდი ოდენობით ფულადი თანხის მოტყუებით დაუფლების და სიცოცხლისთვის ან ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემქმნელი გარემოების შესახებ ინფორმაციის დამალვის ფაქტია დაკავებული. პარტია ახალი საქართველო დღეს პროკურატურისთვის იმ დოკუმენტაციის გადაცემას გეგმავს, რომელიც პარტიის ლიდერის გიორგი ვაშაძის განცხადებით მერიაში არსებულ კორუფციულ სქემას ასახავს. ვაშაძის თქმით, სქემა, რომლითაც მათი პარტიის სოციალურმა სამსახურმა გამოავლინა, იმ თანხებს ეხება, რომელიც ერთჯერადი დახმარების სახით სოციალურად დაუცველების ნაცვლად ყოველგვარი კრიტერიუმის გარეშე ქართული ოცნების აქტივისტებს გადაეცათ. ახალი საქართველო ამ საკითხთან დაკავშირებით პროკურატურას მიმართავს და დამნაშავე პირების გამოვლენას და გაფლანგული თანხების ბიუჯეტში დაბრუნებას ითხოვს. ვენაში უნივერსიტეტების პრეზიდენტთა საერთაშორისო კონფერენცია ქართული საღამოთი დასრულდა, რომელსაც კონფერენციის მონაწილე მსოფლიოს 400-მდე უნივერსიტეტის, მათ შორის ქართული სახელმწიფო და კერძო უმაღლესი სასწავლებლის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. კონფერენციამ საშუალება მისცა ქართულ უნივერსიტეტებს წარმოეჩინათ თავიანთი საერთაშორისო პოტენციალი და დაემყარებინათ კავშირები ცნობილ უცხოურ უნივერსიტეტებთან. უნივერსიტეტების პრეზიდენტთა საერთაშორისო ასოციაციის პრეზიდენტად 3 წლის ვადით აირჩიეს კავკასიის უნივერსიტეტის რექტორი კახაშენგელია. ქართული კულტურის ძალიან კარგი დემონსტრირება გამოვიდა, ქონდა საშუალება, რომ ბევრი ქვეყნის უნივერსიტეტის ხელმძღვანელები გაგვესწრონ და მოგვეწია ისინი საქართველოში ჩამოსაბრძანებლად და პარტნიორობისთვის საერთაშორისო განათლების კუთხით. უმაღლესი განათლების ინტერნაციონალიზაციის კუთხით ეს არის ბრწყინვალე შესაძლებლობა, რადგან 75 ქვეყნის მასშტაბით 400 უნივერსიტეტი არის ჩართული აღნიშნულ ასოციაციაში და როდესაც საქართველო ხდება ესეთი მასშტაბური ორგანიზაციის პრეზიდენტი ქვეყანა, ეს არის ნამდვილად უდიდესი მიღწევა. თბილისი ლისის 9 ივლისის სპორტული რიტმის საზოგადოებრივზე ამ სახელწოდებით ლისის ტბაზე საზოგადოებრივი მაუწყებლის ორგანიზებით სპორტული შეჯიბრებები გაიმართა. კალათბურთი, ფეხბურთი, ფარიკაობა, რაგბი და ჭადრაგი მხოლოდ ნაწილია იმ სახეობების, რომელშიც ჩართვაც გუშინ ნებისმიერ მსურველს შეეძლო. საზოგადოებრივი მაუწყებელი კალათბურთში ევროპის ჩემპიონატის ექსკლუზიური ჩვენებისთვის ემზადება. სწორედ მაუწყებლის ეთერში შეძლებთ სხვადასხვა უმნიშვნელოვანესი ჩემპიონატის პირდაპირ ტრანსლაციების ნახვას. ლისის ტბაზე გამართული ღონისძიებით ცხელი სპორტული სეზონის მზადება ოფიციალურად დაიწყო. ვფიქრობ, რომ სპორტული ჯანსაღი ცხოვრება, ანუ სპორტული ცხოვრება ეს საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთ-ერთი პრიორიტეტია, ის რომ რაღაც პატარა ესეთი დღესასწაული მოუწყეთ ჩვენს მაყურებელს, ვფიქრობ ძალიან კარგია, ის რომ ზოგადად საქართველოში ეს მწვანე, ბალახი, სივრცე ზოგადად იყოს ჩვენი ცხოვრების თამდევი. მთელი სპორტული ოჯახია წარმოდგენილი, არაერთი ფედერაცია ხალის ხედავ და არაერთი თაობაა, სხვათა შორის მარტო ახალგაზრდები არ ხალისობენ და სპორტის ბევრ სახეობაში ძალიან
აზარტული შეჯიბრებებიც არის. ძალიან მისასალმებელია ის, რაც ხდება საზოგადოებრივზე, ანუ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მეტი სპორტული გადაცემები, მეტი სპორტული აქტივობა, მეტი თამაშები სხვადასხვა სპორტის, რაც ძალიან გვჭირდება ჩვენ, ანუ ზოგადად ჩვენ ქვეყანას. ერაყის ქალაქი მოსული 3 წლის შემდეგ ისლამური სახელმწიფოსგან გათავისუფლდა. ერაყის პრემიერ-მინისტრმა მოსული ტერორისტებისგან გათავისუფლებულად გამოაცხადა. ჰაიდერ ალაბადი მოსულში გუშინ ჩავიდა და ჯარისკაცებს წარმატება პირადად მიულოცა. ქალაქის თავზე აღმართეს ერაყის ეროვნული დროშაც. ამჟამად მოსულში გამნახველები მუშაობენ. ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოსგან ქალაქ მოსულის გათავისუფლებას სამხედრო ოპერაცია შარშან 17 ოქტომბერს დაიწყო. ისლამურმა სახელმწიფომ ქალაქი მოსული ჯერ კიდევ 2014 წელს დაიკავა, მაშინ ქალაქში მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობდა. შავ ზღვაში დღეს უკრაინულ-ამერიკული ერთობლივი სამხედრო წვრთნების სიბრის 2017 იწყება. სწავლებაში 17 ქვეყნის სამხედრო კონტინგენტი იქნება ჩართული, მათ შორის საქართველო. შეერთებული შტატების შეიარაღებული ძალების ევროპული სარდლობის თანახმად წვრთნებში ასევე ჩართული იქნება ამერიკული სარაკეტო კრეისერები, ჰუსიტი და გარნი ავიაცია და ამერიკის სამხედრო საზღვაო ძალების 800-მდე წარმომადგენელი. წვრთნებში მონაწილეობის მისაღებად ოდესაში უკვე გადასროლილია ნატოს 2 სამხედრო თვითმფრინავი და თურქეთის სამხედრო ხომალდი. სიბრის 2017-23 ივლისს დასრულდება. უკრაინაში დღეს ნატო-უკრაინის კომისიის ხდომა გაიმართება, რომელსაც ალიანსის გენერალური მდივანი უხელმძღვანელებს. ხდომას დაესწრება ქვეყნის პრეზიდენტი პეტრო პოროშენკოც. მოგვიანებით კი სტოლტენბერგი ქვეყნის პრემიერ-მინისტრს შეხვდება, უკრაინის პარლამენტს მიმართავს და მის სპიკერთან და საპარლამენტო ფრაქციებთან შეხვედრას გამართავს. ვიზიტის ფარგლებში ნატოს დიპლომატები ასევე დაესწრებიან გამოფენას, რომელიც ნატო-უკრაინის თანამშრომლობის 20 წლის იუბილეს ეძღვნება. ასევე იგეგმება უკრაინაში ნატოს წარმომადგენლობის ახალი შენობის გახსნა, რომლის პრეზენტაციაც ალიანსის გენერალური მდივანი ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში ვიცე-პრემიერთან ერთად დაესწრება. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი 2 დღიანი ვიზიტით თურქეთში იმყოფება. ამერიკელი მაღალჩინოსანი ქვეყნის პრეზიდენტს და საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდა. რექს ტილერსონი სტამბოლში ნავთობის კონფერენციის საზეიმო გახსნას დაესწრო და თურქი ხალხი გასული წლის წარუმატებელი სამხედრო გადატრიალების დროს დემოკრატიის დაცვისთვის შეაქო. თურქეთის საგარეო საქმეთა უწყების ხელმძღვანელთან შეხვედრის დროს ასევე განიხილეს სირიის კონფლიქტი და ყატარის და არაბული ქვეყნების ბოლო დროინდელი დაპირისპირების საკითხი. ტილერსონი თურქეთს უკრაინაში ვიზიტის შემდეგ ეწვია. სტამბოლში მრავალათესიანი ანტისახელისუფლებო საპროტესტო აქცია გაიმართა. დემონსტრაციას წინ უძღოდა სამართლიანობის მარში, რომელიც 15 ივნისს ანკარიდან დაიწყო და სტამბოლში მსვლელობით დასრულდა. გავრცელებული ინფორმაციით საპროტესტო აქციაში მონაწილეობა 10,000 ადამიანმა მიიღო. აქციის მონაწილეები მასობრივ დათხოვნებს და დაპატიმრებებს აპროტესტებენ, რომელიც გასული წლის სამხედრო გადატრიალების წარუმატებელი მცდელობის შემდეგ ქვეყანაში მიმდინარეობს. აქციის ორგანიზატორი სახალხო რესპუბლიკური პარტია, რომლის ლიდერმაც მოქალაქეებს ქუჩაში გამოსვლა, მათი ერთ-ერთი თანაპარტიელის დაკავების და 25 წლის თავისუფლების აღკვეთის გამო მოუწოდა. ლონდონის ერთ-ერთ უმსხვილად ბაზარს Camden Market ცეცხლი გაუჩნდა. ხანძრის ჩაქრობას 10 სახანძრო ეკიპაჟი და 70-მდე მეხანძრის ცდილობს ცეცხლის შენობის სართულებზე გავრცელებული ამ ეტაპზე მსხვერპლის და დაშავებულის შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. უცნობია ხანძრის გაჩენის მიზეზიც. 10 ადამიანი დაიღუპა და 25 მძიმე დაშავდა პერუში მომხდარი ავტოკატასტროფის შედეგად. ორსართულიანი ავტობუსი, რომლითაც ძირითადად ტურისტები მგზავრობდნენ, ლიმაში პრეზიდენტის სასახლესთან გადატრიალდა. ავტობუსი სან კრისტობალსკენ მიემართებოდა, რომელიც ტურისტებისთვის მიმზიდველი ადგილია. მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. ერთ-ერთი ვერსიით კატასტროფის მიზეზი სიჩქარის გადაჭარბებაა. ეს საქართველოს მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის განახლებულ თეატრალურ დარბაზში განახლებული ანსამბლი ძიურის პრეზენტაცია და გალა კონცერტი გაიმართა. კონცერტში მონაწილეობა ანსამბლის ახლანდელმა და სხვადასხვა თაობის წარმომადგენლებმა მიიღეს. კონცერტზე შესრულდა როგორც ახალი ნაწარმოებები, ისე ცნობილი ჰიტები. საგამოფენო სივრცე კი ანსამბლის სასცენო 70-მა 2017 წლის სექტემბრიდან ანსამბლ ძიურის მერვე თაობას საკუთარი სკოლა სტუდია იქნება, სადაც ძირითადი ყურადღება ვოკალური კულტურის განვითარებას და შესწავლას დაეთმობა.
კონკურსის პირობებით გაკეთებული, ანუ კონკურსი გამოცხადდა და შესაბამისად ამ კონკურსში გაიმარჯვა მუსიკალურმა პროდიუსერმა ბუკა კარტოზიამ. მისი იდეა იყო ამ სახით ამ პროექტის გაკეთება. პროექტში მონაწილეობენ პირველ რიგში მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ბავშვები, რომლებისთვისაც კეთდება ყველაფერი. საღამო თითოეული მზიურელისთვის, ჩვენი ხელმძღვანელებისთვის, ვინც ამ პროექტში მონაწილეობდა, იყო ძალიან საპასუხისმგებლო პროექტი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ძალიან ცოტა ხანია რაც ამ პროექტზე მუშაობთ და რაც მთავარია ჩვენს წინ პუბლიკა იყო ჩვენი დიდი მზიურელები. მათ მოსწონებოდათ ეს ჩვენთვის იყო ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი და ასე თუ ისე დავიმსახურეთ მათი მოწონება და საოცარიტაში ძალიან კმაყოფილი ვარ. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია მე 16 საათამდე გემშვიდობებით დროებით.